პერეგი ბავშვი თავზე რო დაგაჯდება კი არ უნდა ცეცხლო იმას. პერეგი ბოდიში უნდა მოუხადო, მე ვარ გლეხა პედაგოგი თქო უნდა უთხრა. რომელი პედაგოგი ჩააბარებს ამას? ამას რომელი პედაგოგი ჩააბარებს? ეს არის ვინ დაწერა ეს რა არის? ჩემო პირდაპირ შემოვიყვანე და დავაგდე თქვენ ბადიასთან, იმიტომ რომ მე მაგას სიურის ვერ გადაუყვანდი ახლა. ბაჭი მე მთვრალი იყო, მამა, უნდა მიტრაგო სიური და რატო? ხო. კაი, ბიძია, ეს მე ლოგიკა გვიწევს, ასე ვუთხარი, შენ დედა შევეცი, მასე აღარ დათვრე თუ რა, საერთოდ ახსენო ნუგზარი ჩუბინიძის სახელი თუ რა, საერთოდ დაივიწყეთ. კაი შვილო, კაი მე, კარგით. რატო ალმალებებს ეს შენი ხალხი მე თავს, ჰა? გეყურება შენე? ეს შენ კლასელი წევიყვანე დღეს ალგიასთან. ნაწილი უნდა წამეგვეღო, დათვრა, შეიჯვა ექა, გადავიკიდე ზურგზე. შუშას კი აღარ ჭამს, პლასმას ჭიქებს და უწყო ღეჭვა და მე ნაწილი მქონდა ეხა წამოსაღები, საერთოდ მოვიწყდა მაგ ყველაფერი. ჩემთვის ახლა შენ ფეხზე, გადი ალგიასთან და ჩემეიტანე ის ნაწილი თუ არა. მე რო ვევიდე, უნდა შემცენ დალიე კიდევ. ვინ არის ალგიაი? ეს გოგო ეხა კონცოხზე რო ცხოვრობს. ვინა, ვინა? ეს პირწავარდნილი მამიდა რო ყავდა, მწვანე პაპით რო დარბოდა. მთელმა ქალაქმა იცის, შენ არ იცი შიშობერძაღლა მაგის. ბზარა, ქალე კიდე აიტანს პირწავარდნილობას და შეიფერებს და კაცი რა ფერს შეიფერებს, კაცი? სად არის ჩემი ჩუსტები? შენ რაღაცა გვერდულად ლაპარაკობ და ხო არ გინდა გარონიო გვერდულად მოგიტყმე დედის პროჭ. მე ცოლი ვარ და აიტან ჩემგან გვერდულად ლაპარაკს და მთელი ქალაქი რო ლაპარაკობს მაგას რა ფერ აიტან?